მოგესალმე გოგა TV-ზე. კირჩხიბი ამ ზოდიაქოს ნიშნის მთავარი პლანეტა მთვარეა. ის პასუხისმგებელია ემოციებზე, ამიტომ კირჩხიბები ძალიან მგრძნობიარეები არიან. ისინი მკვეთრად რეაგირებენ ყველაფერზე, რაც მათ შეურაცხყოფს, თუმცა ერთი შეხედვით მათგან ამას ვერ გაიგებთ. თუ ადამიანი კარგ ხასიათზეა, შეუძლია მხიარულად ხუმრობა, გარშემო მყოფების ოპტიმიზმით ავსება, სხვის სიტკივილის გაზიარება და თანამოსაუბრის მოსმენა. მაგრამ ხშირად კირჩხიბები რაიმე წვრილმას ტრაგედიად აღიქვამენ. თუ მათ დაინახეს თქვენ სიტყვებში წყენა, მათთვის მიუღებელი ინტონაცია, ქალწული, ერთი შეხედვით ქალწულებს გაწონასწორებული ხასიათი აქვთ, გარეგნულად თავშეკავებული და მიწიერი, მაგრამ მათ სულში ნამდვილი ვულკანი დუხს. ისინი პერფექციონისტები არიან, რომლებიც ყველაფერს აანალიზებენ და გამუდმებით სრულყოფილებისკენ მიისწრაფვიან. ქალწულები კარგი შემსრულებლები არიან. ყოველთვის მეორეხარისხოვანი მოთამაშეები არიან, რომლებიც გამოირჩევიან მოთმინებითა და თავშეკავებით. მათ შეუძლიათ შექმნან იდეალური პირობები საყვარელი ადამიანებისთვის, მაგრამ თუ განაწყენებულები არიან, დიდხანს ვერ მოდიან გონს, ვერ ხვდებიან უსამართლობას და არც ისე ადვილია პათიება. მორიელი, მორიელის ნიშნის ქვეშ დაბადებულ ადამიანებს რთული ხასიათი აქვთ. ერთი მხრივ, ისინი შეიძლება იყვნენ უკიდურესად გულწრფელნი და ყურადღებიანი. მეორე მხრივ, ეშმაკნი და შურისმაძიებლები. მათ არ უყვართ ემოციების გამოხატვა და არ სურთ უცხო ადამიანების ცხოვრებაში შეშვება, მაგრამ კირჩხიბების მსგავსად ძალიან მგრძნობიარეები არიან. ცხოვრებაში ესენი არიან მიზანდასახული და ამბიციური ადამიანები, რომლებსაც შეუძლიათ ფაქტიურად გადალახონ თავიანთი თავი, რათა მიაღწიონ იმას, რაც სურთ. დღეისათვის სულ ეს იყო. მოიწონეთ და გააზიარეთ ვიდეო.